Ogesalmen bit საქართველოს აზერბაიჯანელთა ეროვნული კონგრესის თავმჯდომარე ალი ბაბაევი. მე პირველ რიგში მე მინდა რომ მთელ საქართველოს და ჟურნალისტებს და ოჯახს მიუსამძიმრო ლევან ჩხეიძის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. ნამდვილად დიდი ტრაგედია იყო რომ ასეთი ახალგაზრდა ადამიანი უცბად წავიდა ამ ქვეყნიდან ღმერთმა გაანათოს მის სული. რა შეეხება დღევანდელი ჩემი კონფერენცია, პრეს კონფერენციის მთავარი თემა ის არის, რომ თქვენ იცით, რომ 20 იანვარი არის აზერბაიჯანში ტრაგედიის დღე. ეს დღეს მთელ მსოფლიოში, სადაც ცხოვრობენ აზერბაიჯანი, ყველა აღინიშნავს ამ დღეს. ეს არის ის საბჭოთა სცენარი, რომელიც პირველ რიგში განახორციელეს 9 აპრილს საქართველოში. მერე განახორციელეს ეს ტრაგედია ბაქოში. ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენ უცბად გავიგეთ, რომ ჩვენ თანამოქალაქე სომხი ეროვნების წარმომადგენლები ახალქალაქის რაიონის სოფელ ბუღაშენში საზეიმოდ ხსნიან ძეგლს აზერბაიჯანისთვის. ეს არის კრიმინალი, მოძალადე ადამიანის ძეგლს. ბიუსტია, ძეგლი არ აქვს მნიშვნელობა მაგის. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდად აღშფოთა, როგორც აზერბაიჯანში, ისევე აქ ჩვენ საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებისთვის. მაგრამ მე 3 დღის განმავლობაში, 4 დღის განმავლობაში სოციალურ ქსელებში ხედავთ, ხო, თვითონ ქართულ საზოგადოებაც ძალიან დიდი უკმაყოფილება არის ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენთვის მიუღებელი, როცა საქართველოს დემოკრატიული ქვეყანას ვაშენებთ, ვიბრძვით იმ ძალადობის წინააღმდეგ, ვიბრძვით იმ სეპარატიზმის წინააღმდეგ, რომელიც როგორც საქართველოში არის, ჩვენ დავკარგეთ 20% ტერიტორია და ვიბრძვით, რომ ეს ტერიტორიების უკან დაბრუნებისთვის, ასევე აზერბაიჯანი მოწმე აზერბაიჯანშიც ასეთ მდგომარეობა არის, სეპარატისტური ძალადობით დაპყრობილი აქვთ 20% ტერიტორია და ამ დროს იმ სეპარატისტული ტერიტორიაზე ნაბრძოლი, ესე იგი დამპყრობელების ძეგლს დებენ საქართველოში. ეს რა თქმა უნდა ძალიან აღმაშფოთებელი ფაქტია. ეს არის ნამდვილად პროვოკაცია, მე ვიტყოდი პროვოკაცია, თანაც 20 იანვარს და 20 იანვარს ხსნიან ამ თქვათ მოძალადე ადამიანის, სასტიკი ადამიანი, რომელიც ათობით და ასობით ადამიანი აქვს დასახიჩრებული და მოკლული. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას აზერბაიჯანშიც და საქართველოშიც ჩვენ ამას სერიოზულად გმობთ და ჩვენ აუცილებლად პასუხი უნდა მოვითხოვოთ. პირველ რიგში ძეგლის დაცვის დეპარტამენტისგან, როგორ მოხდა ამ ძეგლის, თუ გინდა ეხლა გამოაცხადოს, რომ 94 წელში იყო ეს ძეგლი დადგმული და როგორ მოხდა 94 წლის მერე, თითქმის რამდენი 15 წელი გავიდა და ეს ძეგლი მაინც და მაინც ეხლა გახსნეს, როცა აზერბაიჯანელები აღინიშნავდნენ ტრაგედიის დღეს. ანდა იმ ღონისძიებას ესწრებოდნენ საქართველოს პარლამენტის წევრები, საქართველოს სახელმწიფო სტრუქტურის წარმომადგენლები. და ჩვენ გვაინტერესებს პასუხი ზუსტად, რომ ეს ადამიანებმა პასუხი უნდა აღო, რა ჰქონდათ მათ ჩაფიგრებული. ეს არის ჩვენთვის, ჩემთვის მაგალითად როგორც პოლიტიკოს, მე ვფიქრობ, რომ ეს არის პროვოკაცია. ეს არის სუფთა პროვოკაცია. ჩვენი თანამოქალაქე სომხების და ის სცენარით, რომლებიც ისინი ახორციელებენ საქართველოში ამ მეთოდებს. ეს პირველი შემთხვევა არ არის სხვათაშორის. ჩვენ დავაფიქსირეთ ის, რომ საქართველოში ატარებენ შუშა, ქალაქი შუშის დაპყრობის დღეს 9 მაისს. ეს ღონისძიება ტარდებოდა ყოველთვის აქ თბილისში და სამცხე-ჯავახეთის ახალციხეში, ახალქალაქში და ნინოწმინდაში და
Шаршанцин эс онисба чаат арес самцухарот дидгорис везе. Роца апрелесика сепаратистули дрошеби. Эс сепаратистули дрошеби намдулат меугебелия ჩვენ საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ კარგი იქნება მაგალითად თქვათ რომ აფხაზეთის ან თურქეთის დროშები აპრილდეს ან განჯაში ან სადღაც ელენქორანში ან სადმე. რა თქმა უნდა ეს ჩვენთვის მიუღებელია და ამაზე უნდა რეაქცია უნდა გაატაროს რაღაცა თქმედი თუ ღონისძიებები უნდა გაატაროს სახელმწიფო სტრუქტურებმა. ამხელა არა ვართ ისეთ დიდი ქვეყანა რომ ვერ აკონტროლებდნენ რა ხდება ან სად როგორ. ნამდვილად ეს მიუღებელია. ჩვენ ვიცით რომ საქართველო აზერბაიჯანი არის ჯერ მეგობრული ძმური ქვეყანა ვართ. ჩვენ ვართ ის ქვეყანა რომელიც ყველაზე დიდი ინდექსი აზერბაიჯანს იმხელა ინვესტორია ყველა მდგომარეობაში აზერბაიჯანი გვერდზე უდგას თუ გინდა აქ თუ გინდა საერთაშორისო ინსტიტუტებში თქვენ გათიცით რომ აზერბაიჯანი ყოველთვის ხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას გაერთიანებული ერების ორგანიზაციო ტოლვილების უკან დაბრუნების საკითხებში თუ ჩვენი მოწმე სომხეთი უარს იძახის ხელს არ აწევს აზერბაიჯანი ყოველთვის პირველი თარით რომ ცნობს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და საქართველოს სასიკეთო საკითხებში მაგრამ აი ვის უნდოდა რატო უნდოდა აი ამ ძეგლის დადგმა რა თქმა უნდა პირველ რიგში გარეშე ძალების მიერ არის იბატონო მე კიდე გეუბნებით მე ღიად ვაფიქსირებ ამას რომ ეს იყო სუფთა პროვოკაცია ეს არის გარე ძალების მიერ შეთხნული საკითხი რომელიც არეულობა და დესტაბილიზაციისთვის იმას მნიშვნელ მაგრამ ჩვენ საქართველოს მცხოვრები აზერბაიჯანები მოვითხოვთ მხოლოდ რეალობას ის რაც უნდა გაატაროს ქართულმა სახელმწიფომ და თქვენ მოიძიეთ ინფორმაცია კონკრეტულად რა და იქ თუ შეეცადეთ რომ გადაგემოწმებით ჩვენ გადამოწმებული ფაქტებს დაგმული ძეგლი როგორ დაიდგა თავიდან ან რა აღონისება ჩატარდა აი ზუსტად მე მინდა მიმართო კულტურ ამბობენ რომ იქ სფერის კეთილ მოწყობა მოხდა და იმ სფერე გაიქცა ჯერ ერთი თქვენ თუ ნახავთ სურათებს თუ ნახავთ იმ სურათებში ჩანს საზეიმო ზეიმი იმით რომ როგორ ხსენიან იმა მეორე ის ფული სკვერი გაიხსნა სკვერზე და ამხელა ადამიანის ძეგლის დადგმა თქვენ იცით რომ თბილისშიც არის ეიდარ ალიევის ძეგლი სკვერია გაკეთებული ყველანაირად ეს პიროვნება იყო საქართველოს დიდი მეგობარი ის ენერგო მატარებლები რომლებიც საქართველოს გადის ეს იყო მისი პირველი არქიტექტორი რომელმაც საქართველოდან გაატარეს ამბავი და ეს სახელმწიფო დონეზე მოხდა მოლაპარაკება რომ ეიდარ ალიევის ძეგლი იყო თუ სანაპიროს გახსნა ეს სახელმწიფო დონეზე მოხდა რა პრეზიდენტების დონეზე მოხდა და ეს დადგენლებები მაგრამ თქვენ ახლა ჟურნალისტები ბრძანდებით 1994 წელს 3-4 ციფრი დაასახელეს ერთი ციფრი არ არის რომ თქვა 90 ჯერ 95 მე 97 მე მოვა კიდე ვინ გასა მაგ ძეგლის ეს პატარა რაღაცა ხო არ არის თქვა სადღაც შეაგდო და იყოს მე აიყო და დადო ეს ძეგლი თუ დადგმულიყო სად იყო მაშინ ადგილობრივი ხელისუფლება სად იყო მაშინ სხვადასხვა ორგანოები რომლებიც უნდა გაეკონტროლებინა ან და ვინ მისცა მას უფლება რომ ეს ძალად მოძალადე ადამიანის ძეგლი დადგეს თუ გინდა სადმე დადგნა სასაფლაოზე ეხლა არის მიღებული მაგალითად ვიღაცა სასაფლაოზე ძეგს უძღავს დადგას მისი სასაფლაოზე რაღა საზოგადოებრივ ადგილზე რომ დებენ და თანაც ასეთი ზეიმით და ესწრება პარლამენტის წევრი სტუმრები სასომხეთის ელჩი და მთელი თქვათ საზოგადოება. ან თქვენ არ ვიცოდით რომ აქამდე იყო ეს ზეიმი? არ ვიცოდით, ნახოთ, არ ვიცოდით. ან ჯერათ ინვერსიის რომ ნამდვილად იყო აქამდე და ზოგი ამბობს რომ უბრალოდ არსებობდა ეს ზეიმი და დაიდგა 20 იანვარს. გეცოთ, თუ გინდა არსებობდეს ვის საფუძველზე დადგეს ეს წეგლი?
ვინმე პასუხი უნდა აგოს ქართულ საზოგადოებას? მე ვარ ქართული საზოგადოების ერთ-ერთი წევრი. ეხლა თქვენ იფიქრეთ, წაიდეს განჯაში არძიმბას ძეგლი, როგორც სოციალურ ქსელში. წაიდეს, დადგეს იქა. ვინ დადო, რატო დადო? ესე იგი, ვინმე მისცა მაგას საშუალება ყველა? მე ამ ადამიანთან ჯერ არ მქონია ურთიერთობა. რა თქმა უნდა, სათანადო ორგანოები არსებობს. პასუხი გასცეს იმ ორგანოებს, რომ საქართველოში ეს პირველი შემთხვევა არ არის, ასეთ რაღაცები ხდება. ამიტომაც ჩვენ სეპარატიზმს ვებრძვით, ძალადობას ვებრძვით, ტერორს ვებრძვით. ამ დროს ამ ადამიანებს ძეგლს დებენ საქართველოში. როგორი აი თქვენი რეაქცია აიღეთ? ეს მარტო თქვენი კერა, მთელი საქართველოში მცხოვრები ყველა ადამიანის ის არის აზრია, რომ რატო, რის საფუძველზე? საქართველოში იმდენი მეომრები დაიღუპნენ აფხაზეთში და ასეთ, რა ვიცი, ისეთი გმირები ყავს. არც ისეთი ძეგლი არ აქვს, იმ ხელე ბიუსტი არ აქვს, რაც ამ ადამიანს დაუდის. რა დამსახურებით? იმიტომ მოძალადე იყო, იმიტომ რომ ქალებს აკლავდა, ბავშვებს აკლავდა, იმის გულისთვის ძეგლები უნდა დაუდგათ კაცო საქართველოში? აი ეს აღშფოთებს ჩვენ საზოგადოების, მეტი კი რა, ამიტომ მე მოვითხოვ კიდევ ერთხელ, რომ პასუხი უნდა აგოს. ახალ სამცხე ჯავახეთის გუბერნატორიდან დაწყებული მთელი სახელმწიფო სტრუქტურებმა იქ, თუ გინდა შინაგან საქმეთა იყოს, თუ გინდა როგორ ხელი შეუწყეს ამ ღონისძიების ჩატარებისთვის. აი ამას მოვითხოვ ჩვენ სასწრაფოდ.